Azovstalis mțuelebtan contacti aghdga da arsebobs informatsia rom Azovis polkma okupantebis gandevna shezlo mshvidobiani mokalakeebisa da dajrili jariskatsebis evakuatsia. Es akhla karkhnis territoriaze mqopta ert-erti mtavari saqiroeba. Esa Ukrainis prezidentis mtavari sazrunavits. Yerich tsarts'qots Putinis armia okupantebis sahaero sheteva evakuatsiis shesadzreblobas faktobrivat spops. Dumilis rezhimi mesame dghia gaukmebulia. Paralelurat strategiuli mnishnolobis khalakis okupirebul natsilshi Putinis zalebi rogorc chans aghlumis tu ești emzatebien. Luca Hachidze, mă gucova, bolot, snobe, zravitare, bahla, Azovstalis Karshemo. Reuters, prezident Zelenskis administrația și utrestrom Azovstal Zeșeteva, ahali maștabita da intensivobit Ganah, da șeseba misa drogorčans, da lirem zime game i kneba Azovis polkis mebrzol tatvis. Usati maximalurat stilov skarhana i rost hrama i sam deda i kčataros, egreco de buli gamar džobis marši, am egreco de buli sazeimo honisieba, ki i kneba datur tuli, konkretuli elemente bit mačoris nobiliero mașimona cileobas, mi reben ahlos mdebare, egreco de buli piltrații zbana kepšim kopia da mi ne bit stavat. Დასახელებამ და ზოგადად ამ ბანაკების ვიზუალურმა მხარემ დღეს ბევრს გაახსენა საკონცენტრაციო ბანაკები. აქაც ადამიანებს აშიშვლებენ, ეკითხებიან ხომ არ არიან მაგალითად სამართალდამცველები ან ხომ არ არიან ამოწყების წარმომადგენელთა ოჯახის წევრები, ამოწმებენ ხომ არ აქვთ პატრიოტული თემატიკის სტატუები. Უკრაინის სახალხო დამცველის თქმით გამოკითხვის შემდეგ მოქალაქეებს აწამებენ, ხშირ შემთხვევაში კი კლავენ. Ასე გამოიყურება ახლა აზოვსტალის ფოლადის ქარხანა. Ტერიტორიის საავიაციო დაბომბვას მტერი ერთი წუთითაც კი არაჩერებს. Სწორედ ამიტომ აზოვის პოლკი მშვიდობიანი მოქალაქეების და დაჭრილი ჯარისკაცების სასწრაფო ევაკუაციას ითხოვს. Რუსული ჯარების ქარხნის ტერიტორიაზე შეჭრის შემდეგ სიტუაცია კრიტიკულად დამძიმდა. მარიოპოლის მცველებს ეშინიათ, რომ მტერი, რომელიც არცერთ მორალურ წესს არ ემორჩილება, მიზნის მისაღწევად მშვიდობიან მოქალაქეებს არ დაინდობს. Მოვუწოდებთ მსოფლიო თანამეგობრობას, მშვიდობიანი მოსახლეობის ევაკუაციისკენ. Და მე პირადად მიუმართავ უმაღლეს მთავარ სარდალს. Იზრუნოს, რათა აზოვსტალიდან გაიყვანონ ჭრილობებისგან აგონიაში მყოფი დაჭრილი ჯარისკაცები. Სურს გარდაცვლილი ჯარისკაცების ცხედრების ტერიტორიიდან გატანა, რათა უკრაინელები ღირსეულად დაემშვიდობონ თავიანთ გმირებს. Მტერი არ იცავს რაიმე ეთიკურ ნორმებს, კონვენციებს ან კანონებს. Ანადგურებენ ადამიანებს მთელი მსოფლიოს თვალწინ. Kremlis მიზანი კი ახლა 9 მაისამდე ქარხნის ტერიტორიის ხელში ჩაგდება და მარიოპოლის სრული ოკუპაცია. Სწორედ მიწასთან გასწორებულ ქალაქში გეგმავს რუსეთი ეგრეთ წოდებული გამარჯვების სურათის შექმნას. Უკვე ცნობილია, რომ ყალბზეიმში უკრაინის ის მოქალაქეებიც მიიღებენ მონაწილეობას, რომლებიც ეგრეთ წოდებული ფილტრაციის ბანაკებში იძულებით წაიყვანეს. Როგორ გამოიყურება ეგრეთ წოდებული ფილტრაციის ბანაკები? დღეს მედიაში კადრები პირველად გავრცელდა. Რუსებს არ ავიწყდებათ არც პროპაგანდა. Გავარკვიეთ, რომ დაახლოებით 4 კვირის წინ მარიუპოლიდან ძალით წაყვანილ დაახლოებით 2000 კაცს დააბრუნებენ ეგრეთ წოდებული ფილტრაციის ბანაკიდან 9 მაისისთვის, რათა მონაწილეობა მიიღონ ქალაქში გამართულ ეგრეთ წოდებული გამარჯვების მარში. Ისინი შეასრულებენ იმ უკრაინელების როლს, რომლებიც თითქოს მხარს უჭერენ რუსეთს ამ ომში. Ინტენსიურად იბომბება ქარხნის ტერიტორია, იმისთვის, რომ 9 მაისამდე მოასწრონ ბოლომდე ქალაქის აღება. Ეს არის პირდაპირ პუტინის ბრძანება, ვინაიდან ამ რიცხვისთვის მას სჭირდება მარიუპოლი, როგორც სიმბოლო, რომ რუსებმა მსხვილი ქალაქი დაიკავეს. Უკრაინის სიმტკიცის სიმბოლოდ წოდებულ აზოვსტალის სიღრმეში მტერის შესვლას აზოვის პოლკის თავგანწირვის გამო ვერ ახერხებს. ჯარისკაცთა პერსონალურ მოტივაციასთან ერთად ანალიტიკოსები აქცენტს თავად ქარხნის განლაგებაზეც აკეთებენ. უშუალოდ შიდა ტერიტორიაზე მტერს ბევრი სიურპრიზი ხვდება. Რუსული ტექნიკა ვერ შედის. სიღრმეში მტრის ჯარისკაცებიც მარტივად ვერ მიდიან, ვინაიდან ბევრი ხაფანგი აქვთ ჩვენს ჯარისკაცებს. ამიტომაც ერთადერთი და ეფექტური გზა მტრისთვის მაინც საჰაერო იერიშია. არ ვფიქრობ, რომ რუსები ქარხანას მარტივად ჩაიგდებენ ხელში. უკრაინელი სამხედროების მოტივაციის გათვალისწინებით შეგვიძლია თამამად ვთქვათ, რომ ქარხანაში შესვლით რუსები მოკლე გზით ხვდებიან ჯოჯოხეთში. ჩვენი ჯარისკაცები, ჩვენი გმირები ახერხებენ მტრის შეკავებას ღირსეული პასუხის გაცემას. მარიუპოლში, აზოვსტალში ბრძოლით ჩვენი ჯარისკაცები იცავენ არა მხოლოდ ამ კონკრეტულ ტერიტორიას, არამედ უკრაინის უფრო დიდ ნაწილს. Ოკუპანტები აზოვსტალის ტერიტორიაზე 2 დღის წინ შეიჭრნენ. Უფრო კონკრეტულად კი მას შემდეგ, რაც ქარხნის ტერიტორია ამ დროისათვის ბოლოს საევაკუაციო ავტობუსმა დატოვა. როდის განახლდება მოქალაქეების მიწასთან გასწორებული ქალაქიდან გამოყვანა, არავინ იცის. ვინც გამოსულა უკვე შეძლო, ისინი მარიოპოლში გატარებულ ბოლო ორ თვეს ჯოჯოხეთს უწოდებენ.
Ძალიან გვეშინოდა ბოლო წუთებამდე არ გჯეროდა რომ მართლა გამოვდიოდით. Მაშინ ორი თვის განმავლობაში პირველად ვნახე მზე სინათლე. Სანამ უშუალოდ ქალაქს დავტოვებდით, გავიარეთ ფილტრაციის ერთი პუნქტი. Იქ ქალები სრულად გაგვაშიშვლეს, ვისაც ტატუირება ჰქონდა, ითხოვდნენ ახსნას თუ რას ნიშნავდა. Როგორც იცით ისინი ასე ცდილობენ იმის გარკვევას ხომ არ ხარ აზოვის პოლკის წევრი. Თუ უკრაინის დროშა გაქვს ან გერბი, მაშინ ალბათ იქიდან ვერ გამოხვალ. Mariupolis ეგრეთ წოდებულ გათავისუფლებულ ქალაქად გამოსაცხადებლად პუტინს კიდევ 4 დღე აქვს. Გეგმის შესაბამისად რუსი ოკუპანტები ქალაქის ერთ ნაწილს აქტიურად ასუფთავებენ. Ამ გეგმაში რუსებისათვის ერთადერთი დაბრკოლება მხოლოდ აზოველების სიმამაცე და თავგანწირვაა.